საქართველოში კორონავირუსით ინფიცირებულთა რაოდენობა 13-ით გაიზარდა, გამოჯანმრთელებულთა რაოდენობას კი 1 დაემატა. Epidemiologები მოსახლეობას სიფრთხილისკენ მოუწოდებენ. 13 ახალი ინფიცირებულიდან რამდენიმეს კლასტერი უკვე ცნობილია. Ნუცა ტრაპაიძე შემოგვიერთდება დეტალებით პირდაპირ ეთერში. Ნუცა გისმენთ. 13 ახალი ინფიცირებულიდან დადასტურებულად ვიცით, რომ 3 ეკუთვნის ეგრეთ წოდებულ რესპუბლიკური საავადმყოფოს კლასტერს. როგორც დღეს კლინიკურმა დირექტორმა დღეს ჩვენთან განაცხადა, პაციენტების მდგომარეობა არის დამაკმაყოფილებელი. Სულ ამ ეტაპზე რესპუბლიკურ საავადმყოფოში ირჩება 21 COVID ინფიცირებული პაციენტი, მათგან 9 გახლავთ მედპერსონალი და 3 ახალი სწორედ გახლავთ მედიკოსები. დღეს ერთ-ერთი პაციენტია გადმოიყვანეს პირველი საუნივერსიტეტო კლინიკიდან, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ კლინიკაში აღარ დარჩა არც ერთი COVID-19-ით ინფიცირებული. Კიდევ 4 შემთხვევაში ცნობილია კლასტერი, ეს გახლავთ ბოლნისის მუნიციპალიტეტი, უფრო კონკრეტულად კი სოფელი მუშევანი, სადაც ახლა არის მკაცრი საკარანტინო ზონა. ეს 4 პაციენტი გახლავთ ცნობილი პაციენტის ოჯახის წევრები, რომლებიც იმყოფებოდნენ ორკვირიან კარანტინში მკაცრი მეთვალყურეობის ქვეშ. 30 პაციენტი, აქედან 21 არის COVID დადასტურებული. დღევანდელი კვლევებით არც ერთ ჩვენ პაციენტს და მედპერსონალს არ დაუდასტურდა, თუმცა გუშინ იყო დამატებით 3 წარმომადგენელი მედპერსონალი, სულ ყავს 9 პაციენტი ეძახით, ორი ჩვენი კოლეგა, რომლებსაც დაუდასტურდათ COVID ინფექცია. ჩვენ გასაბენიერო 9 ეს მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. რაც შეეხება ერთ ძიმე პაციენტს, რომელიც მოგხსენებათ ჩვენთან მართვით შემთხვევაზეა, გრძელდება მის მკურნალობას, შედარებით სტაბილურად არის, თუმცა კვლავ კრიტიკულ მდგომარეობაში რჩება. გარდა ამისა, ყავს 2 საყურადღებო პაციენტი, რომლებსაც პერიოდულად ჭირდებათ მაღალხნევი ჟანგბადის მიწოდება, სხვა პნევმონია აქვთ დადასტურებული, სხვა მხრივ ისეთი რამე განსაკუთრებული არ ხდება ამ თვალსაზრისით. როგორც მოგხსენებათ, სოფელი მუშევანი კარცაგარი პირობებში იმყოფება. 29 მაისს იქნა სოფელში აღებული მასობრივად PCR ტესტები 574 პირს აუღეთ, აქედან დადასტურებული შემთხვევები ჰქონდა 20 და ზუსტად ეს 4 დღევანდელი დადასტურება არის მათი მჭიდრო კონტაქტები, ოჯახის წევრები, რომლებიც იმყოფებოდნენ კაცთვით იზოლაციაში, ეპიდემიოლოგების და პოლიციის მეთვალყურეობის ქვეშ და ამ ეტაპზე მიმდინარეობს მათი გადაყვანა შესაბამისად წესებულებაში და სავარაუდოდ მათ მჭიდრო კონტაქტების მოძიება არ იქნება, იმიტომ რომ ისინი იმყოფებოდნენ ესე განსაკუთრებულად კაცთვით იზოლაციაში. Თავ ფიქრობთ, რომ ეს არის უბრალოდ წინა პერიოდის იმ არსებული კლასტერის და იმ არსებული გადასტურებების შემდგომი კონტაქტი არის და სხვა არაფერი. ქრონიკა დღეს ესაუბრა დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელს, რომელიც ჩვენთან ამბობს, რომ პაციენტების ასეთი ტემპით მატება არის საყურადღებო და რომ მნიშვნელოვანია, რომ გამოვიჩინოთ მეტი პასუხისმგებლობა და დავემორჩილოთ რეკომენდაციებს. ციფრები რაც უკვე აქ ახლა ბოლო 3-4 დღეა, ამის ასეთ პატ რეკომენდაციებს საფუძველს ნამდვილად არ იძლევა. ხოლო ჩვენ ისევ უკან დავბრუნდეთ შეზღუდვით ღონის დღეს თავარი ხაზი მიდის რეკომენდაციების დაცვასა და ჯანდაცვის სექტორის მზაობას შორის. დღეს ეს ბალანსი უნდა იქნეს დაცული. ჯანდაცვის სექტორი საკმაოდ კონზერვატიულია და ადვილად აუა 12, 13, 14, 20 ახალ შემთხვევას. რთული იქნება, თუ ეს იქნება ყოველდღიურად 50 და 70 ახალ შემთხვევა. მაშინ რა თქმა უნდა, უნდა ვიფიქროთ ამ დაახლოებით ამ ფარგლებში უნდა ვიფიქროთ ისევ და ისევ ზოგიერთ ღონისძიების გამკაცრებაზე, მაგრამ დღევანდელი ესეთი სიტუაცია რაც არის, ხას უსვამ, ეს არ არის საგანგაშო, ეს არ არის პანიკის საფუძველი, მაგრამ ეს არის ფრიად საყურადღებო და გვაძლევს სიგნალს, გვაძლევს ალარმს, რომ დავისვათ რეკომენდაციები, რასაც ჯანდაცვის სფერო იძლევა. Но чем классикур მეორე ტალღავს მაინც რაც საერთაშორისო ლიტერატურაში საუბარი უფრო ველოდებით შემოდგომაზე, როცა აციების პროცესი, აციების პერიოდი დაიწყება. მაგრამ ეხლაც არ არის გამორიცხული, რომ აი ესეთი ეგრეთწოდებული ესეთი ტალღისებური მიმდინარეობა ჰქონდეს.
სამწუხაროდ გუშინ დაიღუპა კიდევ ერთი პაციენტი, ანუ რიგით მე-14 პაციენტი, რომელიც ინფექციურ საავადმყოფოში 4 აპრილს სეფსისის ეროვნული ცენტრიდან შეიყვანეს, როგორც კლინიკური დირექტორი ჩვენთან აცხადებს, მისი მდგომარეობა თავიდანვე იყო საკმაოდ მძიმე, ის იყო მართვით სუნთქვაზე და მკურნალობიდან 70-ე დღეს გარდაიცვალა. ეს პაციენტი შემოვიდა 4 აპრილს, გადმოყვანილი იყო სეფსისის ცენტრიდან. ჩვენ თვითონ ყველა მძიმე პაციენტი გადმოყავდათ ჩვენთან. კლინიკურად სახეზე იყო COVID ინფექციის შედეგად განვითარებული ორხევი მწვავე პნევმონია, სუნთქვის მწვავე უკმარისობა, მწვავე რესპირატორული დისტრეს სინდრომი. შემოყვანისთანავე გადავიდა პაციენტი მართვით სუნთქვაზე, ანუ ფილტვისხმებული ვენტილაციაზე. გემოდინამიკა იყო არასტაბილური. ჩატარებული კვლევების შედეგად გამოვლინდა, რომ ფილტვის კომპიუტერული ტომოგრაფიით ფილტვის დაზიანების ინდექსი იყო 24 ქულა მაქსიმალურ ან სასიცოცხლო პუნქტს საერთოდ არ ჰქონდა ფილტვის ფსოვილს. ასევე კარდიოხოსკოპიური კვლევით გამოვლინდა სეპტიური ენდოკარდიტი, ჩატარდა სრული იმუნოლოგიური კვლევა და გამოვლინდა მკვეთრი იმუნოდეფიციტი, ანამნეში იყო გულის უკმარისობა და არტერიული ჰიპერტენზია. მე-15 პროტოკოლის გათვალისწინებით ჩაუტარდა PCR კვლევა და ვირუსი იყო უარყოფითი, მაგრამ კლინიკურად სახეზე იყო მულტიორგანული უკმარისობა შეუქცევადი მიმდინარეობით. რითიც რომ როდესაც არის COVID ინფექცია, ყალიბდება პნევმოფიბროზი, ჩამოყალიბდა პნევმოფიბროზი, განვითარდა ასევე პნევმოთორაქსი. სამწუხარო ჩატარებული ღონისძიებები აღმოჩნდა უშედეგოდ და 70 დღის უშედეგო მკურნალობის შედეგად დაფიქსირდა გუშინ 20-ზე. დღეს ყავს კიდევ ერთი გამოჯანმრთელებული, რითიც მათი რიცხვი 7-3-მდე გაიზარდა, რაც შეეხება დადასტურებულ შემთხვევებს, ის უკვე გაიზარდა 864-მდე.